მე ვესწრებოდი დღეს ანრის პროცესს, იმიტომ რომ ძალიან დიდი წერილი მომწერა ანრიმ ციხიდან ამის წინ და არ შეიძლებოდა რომ არ დავსწრებოდი, მიუხედავად იმისა, პარალელურად თორნიკეს პროცესი იწყებოდა, მაგრამ მე გავაფრთხილე ადვოკატი, რომ თუ დაიწყებოდა თორნიკეს პროცესი, ცოდნოდა მას, რომ მე ანრის პროცესს ვესწრებოდი. ძალიან ჩქარა გამოიტანა განაჩენი მოსამართლემ და ჩავეტიეთ დროში. ეხლა მინდა, რადგანაც მომიწვიეთ თამარ, ანრის დედას მივმართო, რომ დიდი ხანია წასულია და ძალიან ძნელია მისთვის, მაგრამ მე ვპირდები მას, რომ ჩვენ ყველა დედა ვიქნებით, ანრის დედა აქ მისი წარმომადგენელი და მე აუცილებლად, რადგანაც განიცდის ალბათ, რომ ვერ შედის, მე გავაკეთებ სპეციალურ საბუთს და მე აუცილებლად შევხვდები მოკლე პაემაზე ანრის, სანამ გადაიყვანებენ ალბათ ციხეზე. და რა თქმა უნდა ანრის მიმართა მაქიდან, რომ არაჩვეულებრივი ბიჭია, ჯერ ისეთი წერილი მომწერა და სულ იქიდან კოცნებს გვიგზანიდა და იქიდანვე მანიშნა, რომ მე გავიცანი თორნიკე, იმიტომ რომ ერთდროულად მოყავთ და ისიც გაიგეს მერე, რაც მიუსაჯეს მას. ამიტომ ანრისაც მივმართამ, რომ ძალიან ჩქარა დატოვებს ის ციხეს, იმიტომ რომ მე ვიბრძოლებ მისი დედის მაგივრად და ყველა დედა აბსოლუტურად ვიბრძოლებთ იმ დედის მაგივრად. ანრის დედის მაგივრად და გაუფრთხილდით დედაჩემსო და აუცილებლად გაუფრთხილდებით მას და რო ჩამოვა დავახვედრებთ ანრის განთავისუფლებულს, ვპირდები ამას. ძალიან ჩქარა უცბად გამოიტანა განაჩენი, სხვათა შორის ბევრი ლაპარაკს, მაინც თუ უნდა გამოიტანოს ეს განაჩენი, გამოიტანა და გამოვედით გარეთ, არ ყოფილა არანაირი ყვირილი, არაფერი, იმიტომ რომ იმან თვითონ გვითხრა იქიდან, რომ სიცილით. მაგრამ ყველაზე საინტერესოა მართლა, აი ცრემლი მე მომერია თქვენ სულ ცრემლიანი ხართ ამ ბავშვების გამო და ისა რა არის 4 წელი 6 თვე, 4 წელი უკვე სასაცილოა, იცი? აი რო გამოვდივართ გარეთ გვეცინება 4 წელი 6 თვე, 4 წელი 6 თვე, ვიღაცას აქვს 4-დან 7-მდე და 4-დან 6, ვთქვათ თორნიკეს აქვს 4-დან 6-მდე და ჯერ დაველოდოთ აბა ერთი რანაირად განსაზღვრავენ, ალბათ იმასაც იგივე და შეგვაჩვიეს, იცი? უკვე აღარ ნერვიულობთ მაგათ, ნუ გონია ამ მარიონეტ ხელისუფლებას, რომ დედებს ამით დააძაბუნებენ, არა, პირიქით, უფრო ძლიერები ვხდებით, იმიტომ რომ ვიცით, ხვალ რო დასრულდეს პროცესი, ის გვირჩევნია, იმიტომ რომ აი დღეს რომ მოწმისთვის მოგესმინათ, აი ის კაციც კი შეგეცოდებოდათ.